არასწორი გამოვკეტი, ჯერი გამოვკეტი ეხლა კარგად ვარ. რა კარგად გამოკეტი. აი გამოკეტი. ნახე აბა შენთვის ვიფუსფუსე, რომ გამეკეთებინა საჭმელები. ო, დიდი მადლობელი ვარ გერაცვლე, დიდი მადლობელი. ოფა პაპა, ვითომ საჭმელებია. მოდი აბა დავლიოთ. დავლიოთ, გერაცვლე, ვიჭუქჭუკოთ, აი. ო, რა გემრიელია, რა გემრიელია. რა გემრიელია, პაპი. რა გემრიელია, პაპი, მართლაც. ოფა პაპა, რაო აბა ომში იყავი? არა გერაცვლე, ომში ჩემ დროს არ იყო ომი. მე ვიყავი ჯარში და ესე ხელს ვეწევ, ვიეტნამში მიდიოდა ომი და ხელს ვეწევ, ვიწევ, მეწავალი მე მეთქი და ნაჩალის მეუბნებოდა რომ ო შენი თერასოლათი ყვანდესო. მთლიან დივიზია ავიღებდიო, მთლიან დივიზია, შენი თე გულიანი სალათი ხარ. საიდან მოგაფიქრდა? საიდან მომაფიქრდა? კინოს ვუყურე, დედი. რა კინოს? კინო. ჯარისკაცის ჯარისკაცებს ვუყურებ. ოფა პაპა, გოჯედის რო ეძახოდა. რა ქვია შემახსენე? ჯარისკაცის მამა გენაცვლე. ხო, მაშ ყოჩა ხო ეგა ქვია. შენ კი გენაცვალე, მოდი ჩაგეხუტო. როგორ ეძახოდა? გოდერძი, შვილო! შვილო, გოდერძი. შვილო გოძორძიო. და იქ თან დაგამახსოვრდა. ხო, დამამახსოვრდა დედი. ეგ, მოდი თან დავლიოთ. დავლიოთ, გენაცვლე, დავლიოთ. ო, რა და მოდი გემრიელია. ჭამოთ. რა გემრიელი არის პაპი, რა გემრიელი არის რა. ჭამი აი. რა გემრიელი არის პაპი. მიერთე, მიერთე. რა გემრიელი არის. ოხ, პაპა გემრიელად. გემრიელია, გემრიელი პაპი ძალიან. მაშ ჩემ ხელებს ვენაცვალებ პაპა. და ესეთია ჩვენი სიტუაცია. შენ კი გენაცვალე პაპი. ოხ, პაპა, ეხლა მოდი დავემშვიდობოთ. დავემშვიდობოთ. მე სიხარულით უნდა დაგემშვიდობო. ხო იცი როგორ გემშვიდობები ხოლმე? მე უნდა ჩაგეხუტო და ისე უნდა დაგემშვიდობო შენ კი გენაცვალეს პაპა, პაპა, მოდი ჩაგეხუტო. მოხუცი პაპა კი გენაცვალე. ჩემი გული ხარ და ჩემი სული ხარ. შენ კი გენაცვალე შენ კი რა.